საინტერესო ადამიანები. Კითხვები, რომლებიც მოგვაფიქრდა. უდრო გარემო. ეთერშია გადაცემა უნაგი 42-ზე. Მოგესალმებით, დღეს 4 შაბათია, საღამოს 8 საათი, ეთერშია გადაცემა ბუნაგი 42-ზე. Მე ამ გადაცემის სამყვანი ავთანდილ ლომინაძე და ირაკლი მაჩიტიძე. ჩვენ გახლავართ, დღევანდელი ჩვენი ბუნაგის სტუმარია, კარგი ქუთაისელი ადამიანი, დიზაინერი, საკმაოდ კრეატიული ელისო გეგენავა. გამარჯობათ, მოგესალმებით და მიხარია თქვენი სტუმარი რო ვარ. როგორ ხარ? გადასარევად, საჩუქარი მაქვს შენთვის. ეს საჩუქარი არის პერო ხარშევანგის ინდუეთიდან ჩამოტანილი. ნაღდი ინდურებია? ნაღდი ინდურებია. კარგი, გადავდოთ. მადლობთ. ხოთაშორის ჩანთით მომქონდა ასე რომ პერო დამაკ ჩანთით. თავი არ გატეხილა. არა. ავთანდილ გაქვს იდეები რა შეგვიძლია პერო გამოვიყენოთ? ფილმებს თუ გავუყენოთ? აი კრეატივიც. სხვა იდეა პეროზე ერთადერთი. მეტი ვავის, მეც არავის. ასე რომ ვიმე ცოტა ისეთი სვეცკი სტუმარი თუ გვეყოლება. ოიც ამ საჩუქრად მოგიტარნი, ასე რომ კედელზე გააკარე, არავის გაუკეთო. არა. დღეს რითა ხარ შენ მოსული? ნაღდი ელისოები გაცვლია თუ? არა, ნაღდი საჩუქრებია რაც მაცვია. შენ ბავშვობიდან ხარ ამით გადაცემული? ანუ 12 წლის ვიყავი, როცა ქსოვა დავიწყე და მის მერე გააქტიურებულ ფაზაში გრძელდება ჩემი საქმე. ანუ ეს იგი პირველი პაჭი პუჭი? ძალიან გააკეთე. კი. ჯერ პაჭი იყო და მერე პუჭი თუ ორივე ერთდროულად? სხვა რამე იყო, ამთადელი და ეთერ გარეთ კეთყვი რაც იყო. აჰა. ისო ცნობილ ადამიანებს ვისმია შენი შემოქმედება? მართალი გითხრა, აი ესე არ ვიცი, საკმაოდ ბევრს გავუკეთებია ჩემი გაკეთებული აქსესუარიც, მოქსოვილი ჟაკეტიც, თუმცა ეხლა ყველაზე მეტად მიხარია ნანუკას უნდა ვაჩქო ჩემი გაკეთებული ჩანთა. ესე რომ ძალიან მიხარია ეს ფაქტიც. და ეს ჩანთა არის რუსეთის ოკუპანტი, რაც ჩემ დიდი ტკივილი არის ჩვენი ქვეყნის. კეთახლა. ნანუკა შეჟალიანი. აჰა. სხვა ვინმე გახსენდება კიდე? სხვა ვინმე? რობი კუხიანიძესა აქვს კიდე რაღაც ჩემი, მე მგონი, თუ არ ვცდები. აი ესე კონკრეტულად არ მაქვს. რობის რა გეხვეწები? რაღაცა პატარა მოქსოვილი აქსესუარი აქვს, ჩასადები, ან ჩიბუხის ან რაღაც ესეთი. მე მგონი თუ არ მახსოვს, თუ ზუსტად მახსოვს უფრო სწორად. აი შენ ჩაცმულობასთან დაკავშირებ, შენ ქმნი კიდევაც ტანსაცმელს რა და თუ წაწყდომი ხარ ისეთ პრობლემას, რომ აი მე ამ მოკლეკაბას ვერ ჩავიცმევ, ტეხავს ჩემზე რა სიტყვია? ძალიან მოკლეა. ხო. არა, სხვათა შორის, იმიტომ რომ მე კაბებს არ ვქსოვავ თანდენ. არა? არა. აბა რატომ მეგონა მე? აბა რას ქსოველი ზო წინდებს? წინდებს კი. და მატყლის ქვედასაცვლებს კიდე. ჰმმ. ანუ ამ პრობლემა შენ აწაცხო მაგათ რომ ეს ეხავს ამას მე ვერ ჩავიცმებ და რაღა. ისე მართალი გითხრა, ქუთაისის ბაზარი რაც შევისწავლე, ეს არის ძირითადად მუქი ფერები და ერთნაირი სამოსი, ასე რომ არანაირი კრეატივი არ არის ხოლმე და ძალიან ნერვები მეშლება ამის გამო. ერთ-ერთი პრობლემა ეს არის. არიცვლება, აი ტენდენცია როგორი არიცვლება მაგათ, უფრო არ ფერადდება ხალხი. არა, რა ჯუჟუნასაცვია ის უნდა მაყალასაც, ასე რომ დიდათ არიცვლება ბაზარი. ანუ ქუთაისი არა ფერადი ქალაქი შენია? ამ ბოლო დროს თინეიჯერებმა დაიწყეს უფრო და ძალიან მიხარია ეგ ფაქტი. და გაფერადება დაიწყეს. ანუ ჩვენ შაუბნელები ვართ? ჩვენ 90-იანებში ვინც გავიზარდეთ და ვიბადეთ, გვიწევს შაუბნელი. ჩვენ არცეც არ გვეთყობა შაუბნელი რო ვიყოთ. ნუ ეხლა ძირითადად ესეთი ადამიანები არიან ხოლმე და შეიძლება. მასა, ანუ მასა. მასა, თორე ვართ გამორჩეული ადამიანებიც, რომლებსაც ძალიან გვიყვარს ფერები. აჰა. ელისო, ადრე ერთ-ერთ ინტერვიუში თქვი, რომ ხელმარჯვეულ სტატი ვარო. რაი გულისხმე? ანუ იმას, რასაც ვაკეთებ, თვლი, რომ ძალიან კარგად ვაკეთებ და ეს არის ჩემი ხელმარჯვეულ სტატობაც. თვითონ ქუთაისში რას შეცვლით? აი რა აკლია ჩვენს კალაქს? ძალიან ბევრ ფერს შემოვიტანდი და მართლა ბოლო დროს უკვე ეს ტენდენცია არის, რომ ძალიან ფერადდება ჩვენი ქალაქი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის.
ასე მოკლედ რა თქვა ბაზო. როგორ გინდა რომ განმარცო? რაღაცა ცოტა დამაჯერებლად ისე. დამაჯერებელი არ არის რომ აკლია ფერები ჩვენ ქვეყანას? და უნდა შემოვიდეს უფრო ბევრი ფერი და ხალხი. ჩვენ ახლა საუბრობთ ქუთაისზე. ქუთაისაც თუ გინდა აკლია ფერები და ვფიქრობ რომ ტენდენცია მოდის რომ ფერავდება და ეს ძალიან კარგია. ხა ქუთაისი ესე საკმაოდ მწვანე ქალაქია, რო ვთქვა სიმართლე. თუნდაც სხვა ქალაქებთან შედარებით საქართველოსი. მე ვფიქრობ რომ ყველაზე ლამაზი ქალაქი გვაქვს მთელ მსოფლიოში. არა, მწვანე ქალაქი წყალტუბოა. ძალიან მწვანეა ქუთაისი რასა. ხო, მაგრამ ზუგდიდიც. Ну, წყალტუბოს ნუ გამომიტოვებ, ძალიან მიყვარს ეს ქალაქი. ზუგდიდი ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ქალაქია. და ძალიან მიყვარს. ძალიან მიყვარს ყველა ქალაქი საქართველოში, თუმცა ქუთაისი ნაკლებად. არა, მიყვარს რა არის, ზოგადად ზოგადი ნათქვამი არის, მასე ჩვენს გვიყვარს, ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ქალაქები, მაგრამ განსაკუთრებული სიყვარული, აი მართლა გულით სიყვარულს, რასაც ამბობ, იმ ქალაქში უნდა იყო. რა თქმა უნდა. და რაღაც შეხება უნდა კონდეს იმ ქალაქთან. კი. რეალურად საქართველოში მე სამი ქალაქია. რა? რა კუთხით? Ну რა, მართლა ქალაქი როერ ყავს და თქვა თავისი აეროპორტით, სუნცერია. ანუ ინდუსტრიული კუთხით ამბობ? ოო, აეროპორტი მერკა ქალაქისთვის. კი, ნამდ ქუთაისისთვის ყოველ შემთხვევაში ბოლო დროს ძალიან მნიშვნელოვანი გახდა აეროპორტი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტურისტი შემოვიდა და ძალიან კარგი არის ეგ ამბავი ქუთაისისთვის. მოდი ისე დაუბრუნდეთ fashion tips. ისმენთ. აი მაგალითად, თუ შეგიძლია ძველმოდური სამოსის კაფეშენება. ვინტაჟი? დიახ, ვინტაჟი. ძალიან მომწონს მართალი გითხრათ 40-იანიდან 60-იან წლებამდე სამოსი და არ თვლი რომ რამე უნდა შევცვალო, იმდენად მომწონს ეს სტილი. თუმცა ყველაფერი შესაძლებელია, დაუშვებელი და შეუძლებელი არაფერი არ არის. თუ გიცდია შემოტანა მაი კი ხაზე შტრიხებით, რა თქმა უნდა, ინსპირაცია ესეთი თემა შეიძლება ნებისმიერი თემიდან აიღო, ნებისმიერი ნივთიდან აიღო. შესაბამისად, ჩემთვის მნიშვნელოვანია 40-იანი და 60-იანი წლების სამოსი და შემიძლია ვთქვა, რომ ინსპირაცია მოდის იქიდან. აჰა. მაგრამ აი უფრო თქვათ, აი უფრო ექსტრემალური მაგალითი რო ავიღოთ, როგორც ამ მაგალითს კალოშების გატრენდება. კალოშები იმდენად გატრენდებულია უკვე ბოლო დროს, რომ არ ამგონია ჩემი დამატება ჭირდებოდეს რამის. რატოა გატრენდი? არის გატრენდებული ავთანდი. ვისაცვია? ძალიან ბევრს. 9 ნუ. ციხელგული არის კალოშები. ფანტაშოლის ქუსლიანიც არის ეს. აი ეს ვალინკები რომელიც არის, ბოტები, უფრო სწორად, გახო გაუკეთეს ქუსლები და კალოში აბა რა არის? კროქსებზე ლაპარაკობ. ბატონო, უკაცრავად. კროქსებზე. შინ რატო მესაუბრები? კროქსებზე ძახიან. კროქსებზე ძახიან. ხო, ასე რომ მე მგონი მეტი გატრენდება და ხელი შევლება აღარ ჭირდება. მე ვერ მივხვდი რა თემაზე საუბრობთ სიმართლე რომ გითხრათ. არა, ხო, მაგრამ ვისაცვია მართლა არ დამინახავს არავის. ხალხის უმრავლესობას ავთანდილ. ქუთაისში მნიშვნელოვანია მით უმეტეს, ოდესაც მოთავს და მეორე დღეს წყლად იქცევა ხოლმე ჩვენი თაური, საჭიროა მაგ დროს ეს ბოტი. აჰა. გასაგები. გაგანათლეთ. ძალიან კარგი. ეთილი. პატიოსანი. ქუთაისში რატომ არ აგვაქვს fashion week? არ ვიცი, რა ესეთი კითხვა არის რაღაცა. რატო არიცი? ხო ხარ დიზაინერი, ხელოვნებასთან ახლოს ხარ. აი, მანდ მინდოდა შესწორება, მე ვთქვი რომ მე დიზაინერი არ ვარ, მე ვარ კარგი ხელოსანი, რომელიც აკეთებს მისაქმეს ძალიან მაგრად. ხო, მაგრამ გული ხარ შეტკივა. რა თქმა უნდა, შემტკივა, თუმცა თბილისში იმდენი fashion week-ია, მე მგონი ქუთაისში fashion week-ი. ქუთაისში რატო არ უნდა იყოს? რატო უნდა იყოს? რატო არ უნდა იყოს? მითხარი და მე ვილაპარაკოთ, რატო უნდა იყოს. შესაძლებელია რომ იყოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი ქუთაისელი ვიცი, რომელიც ძალიან კარგ რაღაცებს ქნის, ასე რომ უნდა იყოს. ალბათ ვიღაცამ უნდა აიყოს ეს თავის თავზე და უნდა გააკეთოს. მე შენ კარგი ორგანიზატორი ხარ, ვიცი მე. ვერა ვარ კარგი ორგანიზატორი მე. რატო? არა, აი ბიუროკრატია ჩემი ძალიან ისეთ ტკივილი არის, ასე რომ. ხო, მაგრამ თანამოაზრეების შეკრება ხო შეიძლება და მე რო ერთად წაორგანიზო. არ თვლი რომ მაგისთვის ვარ მზადრო ფეშემიკი გავაკეთო. შენ არ ხარ ერთია, მაგრამ სხვები სხვა არიან ამ ქალაქში რაღაცას რო ქმნიან. იყვიროს ერთმა უყვები მეც. ჩვენი სენი. მე ესე ვთვლი, რომ არა ვარ კომპეტენტური მაგ საკითხში, რომ დაიწყო ფეშემიკის კეთება ქუთაისში. შესაბამისად, არც მაგის რესურსი მაქვს. ბაღის კიდეზე რა ნაკა. აუ ძალიან მაგარი იქნება, ისე მოხუცი კაცები რო ზიან და ამათი შესწორებული რაღაც დეტალები კი. ულვაშის გადაგრეხი თავთანდილ. აუ კისლავოცკი რო გაახსენდება და კი რუსეთში 37 მანეთიანი. მინუოდი. ჯერ კიდე 90-იანები გვეტყობა ავთანდილ მე და შე. Yeah.
Შენი ძმა გირტყამდა? მე ვურტყავდი. სანამ მაღალი გაიზრდებოდა, მე ვერეოდი. სანამ სტაფილოს ჭამას დაიწყებდა. ხო, სანამ სტაფილოს ჭამას დაიწყებდა. ელისო, რას მომიქსო? რა გინდა რომ მოგიქსო? ქუდი. რა მომიხდება რა ვიცი? ქუდი მოგიქდება ლურჯი ნავთან ელან მწვანე. როგორი? დაგიკეთებ კარგს, გაჩუქებ და მე ველაპარაკოთ როგორია მოგიხდება ან მოგეწონება თუ არა. კარგი. ჩვენ სტუდიას რა საჩუქე? პერო გაჩუქე. არ მინდა ეს პერო, არ გვინდა. მე მინდა, თქვენ ისეთი რამე გამიკეთეთ, რომ პერო უნდა კონდეთ. მაგ პეროს დანიშნულება გითხარით, სხვაგან წავა ეს პერო. არ წავა, სხვაგან მიეკრება სტუდიაში. აი, თუ გადავწყვეტ რამე, ჩუქება საოცრად გაგიკეთებ ძალიან ლამაზ ფერად და ისეც რომ გულით მომინდება გაჩუქოთ. ვინილი გადაგვიკეთე შენებურად. აგრო დავკიდოთ. ერთი წამით ვინილი ამიხსენჯერა არის? ეს. მისა გადაგიკეთე. პლასტინკებს რო ვეძახთ, ხო? ჭაღი არ გიდა პლასტინკეს? ვაკ. პლასტინკეს? ზემოთ აიხედე. არ პლასტინკის ჭაღი მინდა. გაჩუქა, ესეთი არა. სხვანაირი ლამაზი. რაღაცა გააკეთე. გაგიკეთებ, კარგი, ხო, შემაწერა, ჰა, გაგიკეთებ. ხო, და რამდენ ხანში იქნება ეს, პარემ ეთერშიც ვუთხრათ ყავს. მე ვერ გძდებ ეს შენ და შენ ძმას. ჩვენ ძმას თავი დაანებე გეხორცებით, ამის გასაჭირია ახლა შვებულებაშია გასული. ხო, ესე იგი, რამდენ ხანში გაგიკეთებ? ჭაღი, ჭაღი არ გვინდა. აქ რო დავკიდოთ რამე. გაგიფერადებ და ძალიან ლამაზ გაგიკეთებ ისეთი როგორც მომიყარს. აჰა. ჩო, მოსულა. ესე იგი, რა კიდე კარგი რო დიდი ხალია ვიცნობ ამ ადამიანს. კარგი, ასე უნდა გეგენავებთან საუბარი, ასე უნდა. რატო გადავწყვეტე რა ლაგერია შემცმაში რა გინდა? კეთილი. საქართველოში, აი როგორც საქართველოში კი არა, მსოფლიოში როგორც ჩინელები არიან რაღაც მილიარდ რაღაც, ბევრი მილიონი, ხო? ეს ქართველები რო ვიყავთ მაგდენი, როგორი იქნებოდა? შენ რატო სვამის ეს სულ ამ კითხვას მაინც? სადმე აგზავნი მე და დავალებული გა? საბოლოო ჯამში მე ყველას რო ის არის. ეხა წარმოედგინე ვართ 3 მილიონა, 4 მილიონამდე, ხო? არა ვართ 4 მილიონამდე. 3 მილიონი, კარგი, თქვათ ესე. 3 მილიონამდე ვართ. მე ვთვლი რომ ძალიან ნიჭიერიერი ვარ, თუმცა ზარმაც ეს ძალიან ისეთი ის არის. ფორმულა არის. მე მგონი მსოფლიოს უმრავლესობა ამღერებული და აცეკვებული იქნებოდა ქართველები რო ვიყავთ მაგდენი. ეს კაია. ეს გამო. ერთადერთი პირველი შემთხვევაა, ხო, რაღაც ადებითად რო შეფასდა ეს. წეღან საუბრობდით სხვათა შორის მაგაში, რომ ქართველები ბედნიერი ვართ ემოციური კუთხით, ხო? თუ დაუფიქრდებით რაღაცებზე, ძალიან ბევრი არის, რაც შეიძლება დაგუგრუზოს, ესე ვთქვათ, და ცუდად გაგხვადოს, თუმცა მარტივად უყურებთ ყველაფერს და მე მგონია ჩვენი ხასიათის უპირატესობა ამდენი რამის გადატანა არ არის ასეთი პატარა ერისთვის მარტივი, ასე რომ რო არა ჩვენი ხასიათი და ჩვენი შემართება, სავარაუდოდ ვერც ვიქნებოდით აქამდე. თუ არ ბედნიერები, მასა მიგაჩნია? ну ერთი შეხედვით მასაზე შეიძლება თქვას. აი მაგალითად ჩემ უფრო უდარდელები ვთქვათ. მე ვფიქრობ ეს ცუდი არ არის. აი ყველაფერზე რომ დაიგრუზო, რასაც ვერ შეცვლი, იმაზე ნერვიულობ, ამგონი სისულელია, ხო? თუნდა გააკეთო, შეცვალო. და ინერვიულო იმაზე, რასაც ვეღარ შეცვლი, აბსურდი არის ჩემი. საქართველო მე 80 ადგილზე იყო, მე მგონი. ხო თუ არ ვწდები ბედნიერების სისრო რაღაც. ой, უფრო ქვევით კიდე. უფრო ქვემ. აჰა. მიგაჩნია სწორად? ერთი ამფოს თუ შეხედოთ, თანდათი ავთანდილ, ესე იგი, მუქფერებში აღიქვამენ ხოლმე რაღაცებს, მაგრამ რო დავფიქრდეთ, ცუდი არ არის. მოდი ჩვენ უნდა მოვითხოვოთ, კორექტირება შეიტანონ რა, ანუ ბედნიერების სკალა რა არის, ხო, რითი განსაზღვრავენ? უფრო გადაიტანონ უდარდელობაზე. ალბათ. მე მგონი მანდ უკვე ტოპ 5 ეულში ყველა ვარიანტი ვიქნებით. უდარდელობის თვალსაზრისით პირველ ადგილზე ნამდვილად ვიქნები, ძალიან ბევრი. არა, პირველზე მე ვთვლი რომ იტალიელები იქნებიან. აი, იტალი, ხო, ნუ ქართველებზე ისეთ არიან იტალიელები, გეთანხმებებს აღდგა. ნუ ტოპ 5 ეულში ვიქნებით. კი. ყველა ვარიანტი. თუმცა კიდევ ვიმეორებ, იმაზე ნერვიულობა რის შეცვლათ აღარ შეიძლება, სისულელია. სისულელია, კი, მეც მაქვს. თუმცა იმისთვის რომ შეცვალო, უნდა იმუშაო და იშრომო. ასე რომ საკუთარი ბედნიერება შენ თან. ხო, ან თუ აღარ გამოგდის, ვაფშე შეეშვა და დაანებო თავი და რა. ხო, არ შეიძლება. თუ აღარ გამოგდის, ხომ უნდა მიხვდე ახლა, უნდა დაანებო. რა უნდა გააკეთო მაგ დროს? სხვა რაღაცა უნდა მოძებნო. შეცვალო? აჰა. შეიძლება. არა? შეიძლება. არა? შეიძლება. შეიძლება. ყველას ხო თავისი ხედვა აქვს და ყველა ხო პროფესორები ვართ რაღაც აკითხებს შესაბამისად. შეიძლება. ვბრუნდებით ისევ ეთერში და დადგა ჟამი პრანკისა.
დღეს ვის დავპრანკავთ? ირაკლი მაჩიტაძეს. Radio ძველი ქალაქის დირექტორი, ვინც ბრძანდება ერთ-ერთი ძველი რადიოს ქუთაისში. ერთ-ერთი ძველი კი არა, ერთ-ერთი პირველი რადიოსადგური. FM-ზე. Pakmout. Კარგი რადიო. კი. დიდი ისტორიით. დიდი ისტორიით. დიდი ისტორიით, უდაოდ. დავრეკოთ. Патрон. ირაკლი გამარჯობა, ელისავა როგორ ახარ? გამარჯობა, ელისრამში შევარ. Argat. ირაკლი, საქმესთან დაკავშირებით გირეკავდა ხო გაქთრო ცოტა რომ მომისმინო? კი, კი, კი. ირაკლი, ესე იგი მოვიგე გრანტი და მინდა რადიო ძველი ქალაქის ეთერში შევისყიდო დრო. გრანტის მოგების იდეა იყო ესეთი, უნდა გავაკეთო პორნო აუდიო გადაცემა და 5 წუთი მინდა დაახლოებით რო შევიძინო, თუ შესაძლებელი იქნება ეს ყველაფერი. აი მაქსიმალურად ესეთი იქნება, სიტყვებიც არ იქნება ბევრი რა თქმა უნდა, თუმცა პროექტი საინტერესო იქნება და რა ვიცი, აბა შენი შემოთავაზებით როგორ შეიძლება იყოს აბა ეკოლაფერი? ნა არის ახლა მე ასე რა გეტყვი, მე თვითონ ნა ასე არის ფორმატი არის, მაგრამ რაც გავიაროთ ვერ უფრო დაძრულებით და კეთისაც ვესაუბრე და ახლობით არის ინფორმაცია მივაწოდე და ახლობით და მაშინ ისე ვქნათ რომ სამივე ერთად რაღაცნაირად მოვიფიქროთ რა ფორმატი შეიძლება ყველაფერი გაკეთდეს. ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა გულისხმიერებისთვის. მე მომიტია ეს ყველაფერი. ერთმა ძალიან ცუდმა ბიჭმა იდეა მომაწოდა და ეს არის FM 97.5 რადიო და ახლა ამთანდილი შემოგვიერთდება და ირაკლი. ამ ცუდი ამთანდილი აგიხსნის ყველაფერს. ირაკლი, პრივეთ. პრივეთ, როგორ ხარ? კარგად, შე როგორ ხარ? აი, არამაშა. ირაკლი, გული ხوار მოგივიდა? ალო. ხوار გაგიტყდა ირაკლი? არა, გაწვა, გამიწვა. შენი მოწვევა გვინდა ირაკლი, იმიტომ რომ სხვაგვარად ჩვენ უფლება არა გვაქვს რომ ქუთაისში ერთ-ერთი პირველი რადიოსადგურის დამფუძნებელი არ მოვიყვანოთ ჩვენთან ეთერში. ასე რომ იმედი მაქვს იქნები ჩვენი სტუმარი. ა, რაღაცაში. ხო. კი, რა თემა რა ვაგია? როგორ? თემა რა არის, თემა? მაგას შევარჩევთ მე. ა, თემა თან არა, გუგლი. თავისუფალი თემა ირაკლი. хорошо. ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა და მე მომიტევე. აი რა, კარგად. კარგად დაგირეკავთ. ეს კაი, მარა. რაღაცა დათანხდა. დათანხდა, ხო? მოეწო. თუ ვერ გაი. მე მგონი უფრო დაი. ხო არ ეძინანე და რომელიც ათი არის. არა, მე მგონი უფრო ეწყინა. მეც ვფიქრობ, რომ ეწყინა, ხო და რატო ეწყინა? არა, მე მგონი ვერ გაიგო უბრალოდ. ძალიან კარგად გაიგო, კაცო, პორნო აუდიო სპექტაკლისთვის მინდა ეთერის ქირაობაო და ვერ გაიგებდა? ვერ ჩაცდა. ნუ კაი, აправე მაშინას. ხო. შოქში ვარ ჩვენ. რატო, შენ რატო? არა, რაღაცა სხვა რეაქციას ველოდებოდით უფრო და. რას? რაღაცა. ნორმალ. შე რატო ხარ მასე? რატო ხიხულსა თავარე ხა მეც რომ რაღაცა ესეთი არის რა. ხა გაუტყდა? მე მგონი ეწყინა ირაკლის. გამოვასწორებ კაც. თქვენ რას ფიქრობთ? ელისო, საჩუქარი გვაქვს შენთვის. მადლობა დიდი. მოგეწონება? ვაიმე. დააწოდე თული. ეს უხერხლების შესყიდვის და ძალიან მიყვარ, ძალიან დიდი მადლობა.
Arafris, dagloce, e chlad, dar gata, iba. Meșenki dagloce, magram, Irakli staro, gorgamo, sorte, Irakli staro, gorgamo, sorte, tarari, bro. Galian, didi, madloba, stumri, statusit, moțo, istuis, tarmate, bebski, sorte, talent, am ihat, talent, mi-am ihat, Didi madloba, didi madloba, eli soșenț, armate bebski surueb. Pirul Rikshi, meki, șegah se neptrom, trend, dasasul, trend, gadat se ma dasasul, mi-o hloda, ezi ho gadat se ma buna ghiormuz da meoreze, trend, momovalot șabat, sahamos ruaze și octabit, ako e camuitere trendi YouTube arhi, da Facebook gwerdi, gahti trendi follower ebi, kem și dobebit momovalot șehot ramde, argat. Argat, sande, vrobit. Rogor gaut, hada, ce mi? Gaut, da, da, arunda, da, da, da. Urmati unda se varci o totul, aga sara, izetira aga sa kitharom, martla virgai, cu tipul meu. Rate, masandata, uși. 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 Rate,